მოგესალმებით ადგა სამშაბათის აღამოს. რვის ნახევარი მეგახლავთ გიორგი დარასელია და მინდა უცნაოდ მოვიყვეთ ყველის ადამიანი განსასწრებს შეხართ ბედნიერება და სიხარული და გისურვოთ პატიმრებს განსაკუთრებით უცხოეთში მყოფ ადამიანებს და ყველა იმ ადამიანს ვისაც რაღაცა პრობლემა გაქვთ, რაღაცა გზა გაქვთ არეული რაღაცნაირად და ზოგი ვერ დალაგებულ ხართ, ამდენი ხანია ზოგს დალაგებული გაქვთ, მაგრამ ვერ ხვდებით რომ არეული ამ დრო შეიძლება ის დალაგებული და მოდით ამით ვკითხოთ ჩვენ მოძღვარს მამა პეტრე ძიძიბაძე ყოველ დიდ მადლობას მოგახსენებთ მამა მობძანებისათვის დაგვლოცეთ თუ შეიძლება მე დაგვლოცეთ გაგახარო დიდი მადლობა მოწვევისათვის რომ აი ამდენ საშუალებას მაძლევთ რომ საზოგადოებასთან ვიურთიერთებთ ძალიან უყვარხართ მამა ხახს და სულ წერენ ხოლმე თქვენზე როდის მოიწვევთ და სულ ქვემო წერენ ხოლმე რომ აი რა კარგია რომ მამა უკავდა და დიდი მადლობა ამისათვის მამაო და კიდევ ერთხელ არა მარტო მე მთელი ხალხიც კითხულობთ ხოლმე და ხახსაც უხარია თქვენი სტუმრობა აქ ჩვენ ეთერში და მადლობა პირიქითო წუხდებით ესე და დროს გამონახავთ ხოლმე და მე მეუბნებიან ხოლმე გვიხარია რომ ბატონ გიორგისთან და მადლობა დიდი რა თქვენი თქვენ ვიცი რომ სულ არ გიყვართ ხოლმე გაკეთ ხოლმე და აკეთო აღარ გერმეთია და თუ შეიძლება მამო ადამიანი როგორ მიხვდეს მამო იმას რომ რაღაცნაირად აი ჰუმანიზმი რაღაცნაირად ისე შემოიპარა ჩვენ ცხოვრებაში რომ ჩვენ თავთანაც რაღაცნაირად იმდენად ჰუმანურები გავხდით იმდენად დათმობები გავხდით იმდენად რაღაცა რომ ვერ ხვდებით რომ შეიძლება ცოტვაში ვიყოთ ვერ ხვდებით რომ პრობლემის ქვეშ ვართ ან შეიძლება ისეთი რაღაცა გავამართლოთ რაც მიუღებელი საერთოდ არ იყოს უბრალოდ შენ გონია რომ ძალიან ჰუმანური ხარ რაღაცნაირად და ამ დროს შეიძლება დიცოდვაში ჩავარდე. აი ამ შემთხვევაში მამო, როგორ გავაკონტროლოთ ეს ყველაფერი? სწორი ბრძანდებით ნამდვილად არ ანდაზაც კი წარმოიშვა რომის პაპზე უფრო კათოლიკე გამოდიოდა ჩვენ ხოლმე იმაზე დიდი ვითო მორწმუნეები ვართ. იმაზე დიდები ვართ, ვიდრე ჩვენი წირთა შეგვიძლია და ჩვენი ცირე გამოცდილებით და ცირე კაცური გამოცდილებით შეიძლება დიდი გამოცდილებაც ჰქონდეს, მაგრამ ხანდახან გვეშლება და ამიტომ ჯობია სახარებასა და წმინდა წერილს დავეყრდნო და იმის მიხედვით შევაფასოთ ნებისმიერი ქმედობა, საქმე და მე ამის მიხედვით ურჩიოთ და ვასწავლოთ მეგობარს, ახლობელს, მრევლს და ჩვენ თავსაც, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაფერი საკუთარი თავიდან იწყება და უფრო ადვილია, იმიტომ რომ ახლა მე ასე ვფიქრობ, მე ისე ვფიქრობ, ადამიანი ყოველთვის როგორი განათლებულიც არ უნდა იყოს, როგორი მორწმუნეც არ უნდა იყოს, მაინც სუბიექტურია. იმიტომ რომ მან ყველაფერი არ იცის, ყველაფერი იცის მარტო ღმერთო. რაღაცა შეიძლება ვიცი, რაღაც მოვლენის, რაღაცა ისტორია ვიცი, რაღაცები არ ვიცი. აქედან გამომდინარე, აი ამ ცოდნა არ ცოდნაში ყოველთვის ადამიანი რაღაც შეცდომებს უშვებს. გვეპარება. და გარდა ამისა, კიდე აქ არის ერთი საოცარი მექანიზმი. აი მე როდესაც ვაფასებ ადამიანს, მრევლს, მეგობარს და იმას, მე მას ისე კი არ უნდა მიუდგე, რომ ის ჩემი მეგობარია, ჩემი ოჯახის წევრია, ჩემი საყვარელი ადამიანია და სხვები მტრები არიან და არა. ეგრე არა, მე თითოეული ადამიანი ჩავთვალე როგორც ღვთის შვილი. წარმოვიდგინოთ, ქრისტე ხო იყო ღვთის შვილი. ახლა რა თქმა უნდა, ადამიანის გაიგივება ღმერთთან არ შეიძლება. ღვთის შვილია, იმიტომ რომ ამ ქვეყანაზე რომ მოვიდე, ღმერთმა მოიყვანა. ღმერთმა მისცა მას სიცოცხლე, ღმერთმა მისცა ნიჭი, ღმერთმა მისცა არსებობის საშუალება ყველაფერი და ის ჩემთვის ისეთივე ძვირფასი უნდა იყოს როგორც ანგელოზი, როგორც ღვთისა და ამიტომ მე მასთან თუ ვიქნები გულწრფელი როგორც ღვთისშვილთან მასთან ურთიერთობაში შედეგი ყოველთვის იქნება. თუ მე მას მიუდგები როგორც ჩემს შინაურს, მეგობარს, ახლობელს, იქ ყოველთვის სუბიექტური ვიქნები და უკმაყოფილო იქნება ისიც. მეც უკმაყოფილო და შედეგიც არ იქნება, მაგრამ
იქ როდესაც ვატყობ რომ ის მიუდეკი როგორც ღვთისშვილს, ღმერთ ამეხო ვერ ვიწყვეთ ყოველს. ყველაფერს ჩავდებ იმ სიმართლეში და იმ რაღაცაში და თვითონ ღმერთი მათქმევინებს ხანდახან ყოფილა თქვენს, მეს გვითქვია ისეთი რაღაცა და გაოცებული რა კაცო ეს საიდან თქვი რა რა კარგი რამე უთხარი. ხშირად არის ხომ აი მრევლი მოვიდა რაღაც გაჭირებას მეუბნება და რომ ნაურჩიო, იმიტომ რომ რაღაცა ვაიმედო, სტორგზაზე დავაყენო და ხანდახან ისეთ რამე მითქვია ხოლმე, მეც გაოცებული ვარ, რა კაი რამე. ფადლობა უფალს, ახლა ამას მე ჩემ თავს კი არ ვაწერ, ეს არის უფალმა მიკარნახა, ანგელოზმა მითხრა, რომ აი ეს უთხარი და ასეთი რაღაცები და როდესაც ესეთი მიმართება იქნება, მე ეს ადამიანის კმაყოფილი იქნება და შედეგიც იქნება კარგი. ამიტომ და ვეცადოთ რა რა ობიექტურები ვიყოთ. ობიექტურები ვიყოთ, არა არასუბიექტურები ვიყოთ. აი როგორ მიხვდეს მამა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაა, რომ აი ამ ჰუმანურობის უკან სიტყვაზე, აი ადამიანი რომ გეცოდება მაგალითად და აი რაღაცა ნუ პრობლემა აქვს თუ რაღაცა, რაღაცნაირად იფარავ რაღაცა ისა. კი, გასაგებია თქვენ წეგანა საუბრობთ, რომ აი სახარება უნდა იცოდეო, მაგრამ ეს ადამიანები ვინც ჰუმანურობას ქადაგებენ სიტყვაზე, ხო, ნებისმიერ ადამიანზე მაქვს საუბარი, არ მაქვს აქ რაღაცა თუ გინდა მოძღვარი იყოს, ხო? ამ შემთხვევაში მამა ამის უკან სახარებას გიყენებს, უფრო ეს სახარება არ არის სწორად მოცემული, რაღაცა კონკრეტული ფრაგმენტები არის ამოღებული ერთიანი შინაარსიდან. აი თუ შეიძლება მამა, აი როგორ მივხვდეთ, რომ ვწდებით და არ ვიქცევით ობიექტურად? აი თქვენ რაც თქვით რა, იმიტომ რომ შეიძლება შემთხვევაში ჩვენ ობიექტურად არ ვიქცევით და ამით მე ხალხსაც ვატყუებთ. აი შეიძლება თავს იტყუებდეთ და შეიძლება აი აქ მოჩეს ყველაფერი, მაგრამ შენთან რო არჩება და აი საზოგადოდ რო აი რაღაცა ზოგი ქულას იწერს, ზოგი რაღაცას და აი თუ შეიძლება მამა, აი ამის მაგალითს თუ მოგვიყვან, როგორ უნდა მივხვდეთ მამაო, რომ ჩვენ ვწდებით? მე-20 საუკუნის დასაწყისში შემოვიდა ესეთი თეორია, კომუნისტური თეორიის საფუძველი რა არის, რომ ჩვენ ესე იგი შეგვიძლია ისეთი მატერიალური დოვლათი შევქმნათ, რომ ყველა ჭამოთ, ყველა და ყველა შეიძლება არავინ არ იყოს, კარგად ვიყოთ. და ამით ბედნიერები ვიყოთ, აბაშიროთ კომუნიზმი, რომ ყველაფერი ქონდეს მოთხოვნილების მიხედვით და შევქმნათ საშუალებების მიხედვით და მაინც ისე იგი დოვლათი ბევრი იქნება. დავინახეთ, რომ ამ იდეამ კრახი განიცადა და ვერ მივახციეთ მაგას. ეხლა შემოაგდეს ის, რომ ჩვენ ყველანი ჰუმანურები ვართ, დემოკრატები ვართ, განათლებულები ვართ, ყველაფერი შეგვიძლია, ყველაფერი ვიცით და ყველაფერი შეგვიძლია, ესე იგი აი ამ ცრუ დემოკრატიის და თანასწორობის კიდევ უფრო ის თუ იყო მატერიალურში, ეხლა ეს სულიერში გადმოიტანეს. ეს უფრო ცუდია. პატარებს ეუბნებიან, იცი რა, შენ ისეთივე ჭკვიანი ხარ როგორც უფროსი, შენ ისეთივე უფლებები გაქვს როგორც უფროსს და ხშირად გაგვიგია, რომ აი მშობლები დასაჯეს შვილთან არასწორი მოქცევით. ახლა მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ შეიძლება რაღაც გამონაკლისი ავადმყოფო იყოს მშობელი, მაგრამ ახლა მშობელზე მეტად შვილი არავის არ უყვარს, რაღაც პრობლემებია, რაღაც გაჭირება რაღაც სიტუაციაში, ვერ მოახერხა, ვერ გააკეთა ისეთ ამისთვის დასაჯონ შობელი არ შეიძლება. შემოვიდე ესეთი რაღაცა, რომ ესე იგი შეიძლება, ხა ცოტა შორიდან მივიდა, მაგრამ რა თქვა, არ შეიძლება, რომ აი აზრის გამოთქმის თავისუფლება. რა ეს არის, რა ქვია, მომხიბლავი საცდურია. კი, მაგრამ კი ბატონო, თქვენ გაქვთ აზრის გამოთქმის თავისუფლების უფლება. მაგრამ ხლა მე ვალდებული ვარ მოგისმინო? აი უსვავ კითხვას, თქვენ ამბობთ რაღაცას, მე ვალდებული ვარ მოგისმინო თუ არა ვარ ვალდებული? მე ვალდებული არა, არავით არის ვალდებულება არ მაქვს მოგისმინო, ხო? ამის ძალით? არა, როგორ ძალით მოსმენე, როგორ შეიძლება? ხო. არათერთ შემთხვევაში მე მოგისმე, როცა ის საკითხი მჭირდება. მაშინ ჯერ მოდი ნებართვა აიღე ჩემგან, რომ მე ჭირდება თუ არა ეს საკითხი. რას მარიგებ ჭკუას ბოდიში ბჭყალებში? იმას რაც შენ არ იცი. ხრა, ხშირად გამოდიან ხო ექიმებს ვარიგებ ჭკუას, ბუდლებს ვარიგებთ, ბოდიში კიდე და მაპატიოს ღმერთმაც და პატრიარქს ვარიგებთ. ხა მე პატრიარქის მდივანი ვიყავი 90-იან წლებში. საოცარი რამე ხდებოდა, იცი თქვენ? ეხლა ეს ისტორია და მე უნდა ვთქვა ალბათ ახლა. და ეს ხალხი რომ მოდიოდა,
მე ვიღებდი ამ ხალხს. მე ვიღებდი გასაუბრებაზე და თუ საჭირო იქნებოდა მე პატრიარქთან შეუშვებდი და დღეში დაახლოებით 50 კაცი მოდიოდა. 50 კაცი. ხა თავიდან გამიჭირდა ვერ მივხვდი სანამ ალღოს აუღებდი. ხა ამ 50 კაციდან დაახლოებით 10 კაცი სუნდოდა ფინანსური დახმა, ფული მომეციტო, მე წავალო ბიზნეს გავაკეთებო. მე მილიონერი გავხდები და გიბრუნებთო. და ხო ჩვენ თვითონ არ გქონდა არაფერი. ისთვის რა უნდა მეგვეც, ხო? და ვეუბნებით არა გვაქვს, მართლა არ იყო და დღესაც არა გვაქვს. ამის გაგება ცოტა უჭირთ, გონიათ რომ ის თანხები რომელიც ირიცხებას ეკლესიის სახელზე მოდლებისა და იმის იმაში ის მიდის, ამასაც ცოტა მე ვიტყვი. ხო, ეს კიდე ცალკე თემა არის. ცალკე თემა, მაგრამ ძალიან მომარტივად და მოკლედ ვიტყვი. და დანარჩენი 40 კაცის რა უნდა დაიციით? საოცარი რამე იყო. რო იციტო, პატრიარქმა ეს უნდა თქვასო და ასე გააკეთოს და ისე გოის დარიგებს. სულ 50 კაციდან 40 კაცს უნდა. თავიდან უყურო გადავირიე, არ შემეძლო ამის მოსმენა კაცო, როგორ ახლა ისეთ სისულელეს ლაპარაკობდა, ჯერ ერთი საქმის არსი არ იცოდა. მე ეს საქმე როგორ უნდა წარმართულიყო ის არ იცოდა. მე ამას რა შედეგები მოყვებოდი ისიც არ იცოდა. და რა თქმა უნდა ისინი გულწრფელად ფიქრობდნენ ამაზე, მაგრამ არ შეიძლება, არ შეიძლება, ხა გულწრფელობა არ არის ყოველთვის საკმარისი. და თავიდან ვეკამათებოდი ხოლმე და იმაშებოდი და აწევდნენ ხოლმე ხელსა და მე მივხვდი რომ ამათან კამათი არ შეიძლება. ამათან კამათი არ შეიძლებოდა და კაჩუმებული ვიყავი ხოლმე და უსმენდი უქნევდი თავს ხო რა თქმა უნდა სიტყვას არ ვეუბნები თორე ჩავთვლიდე რომ მე იმათ ესე იგი შევპირდი და არ გავაკეთე დაიღლებოდნენ ამ ლაპარაკით ამოწურავდნენ ამ საკითხს მადლობას მეუბნები და მიდიოდნენ ესე იგი ყოველთვის და ყოველთვის არ შეიძლება ჩათვალო ის რომ აი ეს რაღაცას კარგს გეუბნება შენ აზრში გაატარე მოხარ შენახე, რამდენად კარგია, რამდენად სწორია, რამდენად ეს ყველაფერი მე უფლის აზრთან, სახარებასთან თანხვედრაში ახლა მე ჩემი აზრი შეიძლება კაი რაღაცა მაწყობდეს კიდევაც რაღაცა მოგება ნახო ამ ურთიერთობით და პატივი და დიდება დავიმსახურო, მაგრამ გონიათ რომ ეს შეიძლება. ამიტომ არის რომ არ გამოდის შედეგი არ არის ის, რაც ველის ხოლმე. ისეთ მომავალ თან საქართველოს მომავალ ყოველას აი გამბიცია აქვს, რომ იმ უნდა გასწავლოს, იმ უნდა მიგითითოს, იმ უნდა გითხრას. აი შეიძლება 20 წელი შენაცხობდე პურს, მაგრამ ვიღაცა მოვიდეს და გითხრას, რომ ეს ესე არ არის. თან თვითონ არაცხო, არ იყოს ცხობელი, მაგრამ გეუბნება, რომ აი ეს ესე უნდა გამოაცხო. აი ესეთი ამბიციური ხალხიც არსებობს, რა და ანუ მესმის, მაგრამ აი ამის მიმართულება მომავალს წორად როგორ უნდა მისცეს, იმიტომ რომ ძალიან აი დაღუპვის პირას არის ადამიანი, იმიტომ რომ ვერ გაიგო, ვერ გაირკვნე. ჯერ იყო და აქეთკენ დასა ავლეთი მე აღმოსა ვეღარ მიხვდნენ სად არის ხო ხდები ანუ აზროვნებით მამაო და აქ მიდის გონებრივი პრობლემას ექმნებათ უკვე გონებრივად ადამიანებს აზროვნებაში დიახ რა არის იცით აი საბჭოთა პერიოდის დროს ახლა ჩვენ დავიწყეთ იმაზე რომ ახალი იდეა შემოაგდეს ამ დემოკრატიული ტყუილები და ყოველას ყოველაფრის ლაპარაკის უფლება არ არის ეგრე არ შეიძლება როგორ ახლა გენერალი და ჯარისკაცი ერთნაირი უფლებებით უნდა იყოს ჯარში მასწავლებელი და მოსწავლე, რომელიც სამწუხაროდ დღესა მოსწავლეები უფრო წინ დააყენეს, ვიდრე მასწავლებლები და საწყალო მასწავლებლები ხმის ამოღების უფლება არ აქვს. ნიშანსაც ვერ უწერენ. შენიშვნას ვერ აძლევენ. ახლა რა თქმა უნდა, შორსავართ იმაზისგან, რომ ცემატყება და შეურაცხყოფა და ისა. იგი ისეაც არ მოს. ხო, არც არასოდეს არ იყო ეს. ახლა აგაგიწერეთელი რო იძახის რო სახაზავს ურწყავდნენ ხელზე, ესე არა მე არ მახსოვს სკოლაში რომ ამის ნებართვა ყოფილიყო, მაგრამ ეგრე არ შეიძლება რა, ყველაფერი აი რაღაცა ესე გადემოკრატია გავა იმას კონდა რა გამოვიდა ფაქტიურად იცი ამან ზოგადად გამოვიდა რაღაც საღებავით გადაგუღებს ყველა ერთნაირად და ერთფერად სტანდარტულად სტანდარტში დამთავრდა შენი აზრი არავის არ ჭირდება და არ არის ეგრე ამიტომ არის ჩვენ დღეს განვითარება შეჩერებული გვაქვს. გონია რომ რაღაცეები ხლა
ნივთები, რაღაცები, წარმატებები ესე. Მაგრამ მოდი რა რეალურად შევხედოთ, ჩვენ აი უძრაობის პერიოდში საბჭოთა კავშირში რო იყო უძრაობის არაფერი, აი ძალიან ბევრი სერიოზული კაცი ვიცი რაღაცების გაკეთება შეუძლია. იბძვის რომ გააკეთოს, მაგრამ იმას არავინარი ხმარება და ბორჯერ სასაცილოთაც იგდებენ და რაღაცა უხერხულობაში ითმენს, ითმენს ეს კაცი, ჩაიქნებს ხელს და წავა და იქნება თავისთვის მეორე სარდაფში და დიდი ადამიანები ესე მიდიან რომ სამწუხაროდ, სამწუხაროდ აი ბევრი რაღაცის კარგის გაკეთება შეიძლება. არის აი რა იყო იცით, მოდი თქვათ რა აი საბჭოთა მე არ ვიცი თქვი მგონი კიდევაც რომ საბჭოთა პერიოდში ამას კარგად იყენებდა და სტალინი ხა ჩვენ მოგწონს არ მოგწონს ვიყვარს არ ვიყვარს ეს სხვა საქმეა. აი მამაჩემ ყვებოდა ხოლმე რომ ომის დროს გაჭირება ომის წინა პერიოდში ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო უპატრონო რა მშობლები არ ყავდა და ბავშვთა სახლში იზრდებოდა დედა ყავდა და არ ქონდა იმას უნარი რომ შეენახა და ბავშვთა სახლში იყო, მაგრამ სკოლაში კარგად სწავლობდა. ნიჭიერი იყო და წაიყვანეს ეს ბიჭი. მე გახდა პროფესორი და მეცნიერებაში და ის გახდა კაცო, სერიოზული კაცი გახდა. აი იმ ისინი ამას კომუნისტები კარგად იყენებდნენ. ჭკვიან კაცს. მარტო კომუნისტები კი არა. მონაცვლობელობის დროს მონას რომელსაც შეატყობდნენ რომ კარგად რაღაცას აკეთებს, იმას აყენ მეც საშუალებას აძლევდნენ წამას დასვენებას და ყველაფერს და ვისაც არ ქონდა უნარი იმას სხვა საქმეს მიცემდნენ. შრომის დანაწილება იყო კარგი. ეხლა დღეს რაღაცა კარგი გააკეთო, ძალიან დიდი ბრძოლა გიხდება. მე მუშაობდი უნივერსიტეტში ბირთვული ფიზიკის კათედრაზე. იქ ყავდა ჩვენ ძალიან არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი, დიდი მეცნიერი იყო, მე ამას ხამაღლა ვიტყვი. ჩვენ დარგში, იზოტოპების დარგში, ჩვენ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავეა დღესაც კი მსოფლიოში. ამერიკამ და ისრაელმა ვერ გაუძლოს ჩვენ კონკურენციას და ინსტიტუტები დაიხურა. იმ კაცმა რა თქვა, იცით რომ ერთი ინგლისელი მეცნიერს შევხვდიო, რომელმაც აღწერა თუ როგორ არის უცხოეთში მეცნიერების განვითარება. ახლა ცოტა თემას გადაუხვი, მაგრამ ვიცი, მეც გადმოგახვევინოთ, მამა, არ აღშოთ თქვენ. გადაუხვი, მაგრამ ეს ისეთი რა არის, იცი, ჩვენი ცხოვრება იმ წვრილმანებისგან შედგება, რომელიც საერთო ჯამში მე იმაშვება და აი ამ ინგლისელმა ასე უთხრა, ჩვენთანო სამი სახის მეცნიერიაო. ერთიო, ჯიბეში აქვს ხელი ჩაყოფილი, დადის აქეთიკი და უსტვენს. აკრიტიკებს ხოლმე. არა, არაფერს არ აკრიტიკებს. მოვა და იტყვის, აი მე მაქვს ეს იდეა. მე მეორე ჯგუფი არისო, რომელიც ამ იდეასა იანგარიშებს, დათვლისო, აწონისო, დაწონისო, რამდენად მომგებიანი იქნება მეცნიერებისთვის, რამდენად მომგებიანი იქნება ფირმისთვის. და გადასცემენ უკვე მესამეს, რომელიც ამას განახორციელებს. ესე იგი, შრომის დანაწილება არის კარგად. ყველა მიცის თავისი ადგილი. და თუ ის მომგებიანი მართლაც სერიოზულ და ის ამაში ყველა იღებს თავის ღირებულებას. ჩვენთან რა იყო საბჭოთა პერიოდში? შენ უნდა მოგეფიქრებია, შენ უნდა გიანგარიშა, შენ უნდა გაგეხორციელებია. ეხლა დღეს როგორ არის? შენ უნდა მოიფიქრო, იანგარიშო და მერე უფროსს უნდა გადასცეს ყველაფერი და უფროსმა ჩაიდოს ჯიბეში და მეტო აღარავის აღარაფრის გაკეთება აღარ უნდა. ხო, და ის მიიწეს შენ. ხო. აი ეს თუ არ გამოსწორდა ჩვენ ვერ განვითარდებით, ვითინებით ისევ აი პირიქით. იმიტომ შეიძლება ის უფროსი мама ვიყოს საერთოდ იმ დარგში უცხო. სულ არა ინტერესს. შეიძლება იყოს სპორტსმენი მაგალითად. სულ არა ინტერესს. უბრალოდ იყოს შენ დირექტორი, იმიტომ რომ ვიღაცას სულ არა ინტერესს. მარტო მოგებაში, ესე იგი თუ იქვე არ იყო ეს მოგება, აღარ უნდა და სამწუხაროდ. დიახ. ხმე ამის მეც კი არაფერს არ ვაკეთებ, ამას უყურებ მრევლში ბიზნესმენებიც არიან, ფინანსისტებიც არიან, მშრომელებიც არიან, მეცნიერებიც არიან, მეგობრებიც, მე ხალხთან ურთიერთობა არ შემიწყვეტია. ეს რეალობაა და თუ ჩვენ გვინდა რომ ეს რაღაცა გავაკეთოთ და მომავალში პოტენციალი დიდი გვაქვს. ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს. რომელსაც ჩვენ აი გავანიავეთ რა. სამეცნიერო პოტენციალი ძალიან დიდი გვაქვს. დღესაც კი. დღესაც კი.
Ама ту შეიძლება აი ამ თანადგომის ამბავში წეღა რასაც გეუბნებოდი ამ ჰუმანიზმის ამბავში აი ადამიანი რომელმაც მაგალითად ღმერთს გაუმტყუნა იმედი რა აი მაგალითად ვიღაცა არის ქურდი ძალიან გიყვარს შენ მაგრამ ჰუმანური ხე შეხო არ მოთხო არის ქურდი მაგრამ ნუ ადამიანი გიყვარს რა ეხა ნუ ცოდვაშია რა ამ შემთხვევაში მამო ხშირად ხდება ხოლმე რომ მას ამ ყველაფერ საქციეს უმართლებ იმიტომ რომ სიგიჟემდე გიყვარს რა აი შენი შვილი თუ არის სიტყვაზე მის ქურდობას ვერ ხედავ ვის დანაშაულს ვერ ხედავ აი ამ შემთხვევაში მამო აი ამ ჰუმანიზმით მამო რამდენად ჩვენ ვართ მტრები ღვთისა და რამდენად იმ ადამიანის მტერიც ვართ და როგორ უნდა მივხვდეთ რომ აი მე მტერი ვარ აი მაგალითად მე რო ვიცამ ადამიანის უფლებებს და რო ვიღაცა ქურც რო ვეუნები რომ შენ რო იპარავ არაუშავს შენ აი შენ თავისუფლება არის ეს და რაც გინდა ის გააკეთე აი ეს არის სიტყვაზე ჰუმანიზმი ეს არის მეღობულება აი ამ შემთხვევაში აი ჩვენ ხშირი შემთხვევა რა გვაქვს პრობლემა მამო რომ ისე ვიცავთ ვიღაცას რომ ამ საქციელსაც უმართლებთ. ეს არ არის სწორი რა, ისე უნდა დაიცვა. აი როგორ დავიცვათ ისე რომ მას ვანახოთ რომ აი თქვენ ხო ყოლიათ მაგალითად სულიერიშვილი რომელიც თან იცავთ, მაგრამ თან ანახებთ რომ იქ დამნაშავე ხარ, შენ არ ხარ, შენ ოჯახში მართალი ან იმასთან. აი გეხოცებით იმიტომ რომ აი ჩვენზე მაგრა ღმერთს გული შეტკივა ძალიან ბევრზე და ჩვენ ნუ გამოვალთ ეხლა ძალიან ისეთები რომ ვერ შედგა ადამიანი როგორც ღვთისშვილი მაგრამ ჩვენ უნდა გავაგებინოთ რომ სიტყვაზე აი ამ ადგილას შეიძლება შენ შეგეშალა მე შენ მიყვარ ხარ რა თქმა უნდა ჩემთვის ტრაგედიაა შენ რო ცუდად იქცევი აი ეს როგორ იყოს მამო შენთვის თან ტრაგედია იმიტომ რომ შეიძლება მორწმუნეებსაც არის ხოლმე რომ გადაუცდება თან შემთხვევაში და მორწმუნეებზე უფრო მაქვს ლაპარაკი იმიტომ რომ მათ უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვთ რა რომ აი ამ ჰუმანიზმის უკან ეხა წარმოგიდგენ ხა წმინდა გიორგიზე ხო სიტყვაზე რო თქვათ ხო ამ შემთხვევაში ღმერთს უფრო მეტად ვიღაცა მორწმუნეს რომ შეტკიოდეს გული იქ რო აწამებდნენ და ღმე რო ეთქვა რომ ღმერთო კაი რა როგორ აწამებ შენ არ შეტკივა მე შემტკივა გული აი ეხა აი რადონის უვიცი უნდა იყო ან რადონის ვითომ ბჭყალებში ჰუმანური უნდა იყო რომ უკვე ღმერთის შეიძლება გმობაზე გადახვიდე შენი საქციელით თუ შეიძლება მამო აი ამასთან დაკავშირეთ იმიტომ რომ შირი შემთხვევაა მამო ვიღაცის ტრაგედია ხო იქცევა ხოლმე რაღაცა მანიპულაციის საგნად და აი მათ იქცევა რომ აი ვიღაცა ქულას იწერს ვიღაცა შენზე მეტი ქრისტიანი არის შენ რაღაცა უხეში გამოდიხარ მესმის არის ხოლმე საერთოდ უნდა შეეშვან რაღაცა შენ შენთვის უნდა იყო ამ შემთხვევაში ხანდახან არის რომ ჯობია რომ არ თქვა ხოლმე ხო თქმისაც დაშავდებისო ზოგჯერო დია თუ შენ ბოდიშ გამიგზელ და კი კარგი შეკითხვა ნამდვილად რა არის იცით და ქირურგ ავატყობს როგორ კურნავს. ჭრის, ატკენს, ახლა ის რომ არ გააბუროს, ხო იყვირა და გადაირია, ხო? ვერ იმას. ეს კურნალობა ზოგჯერ მტკივნეულია და უნდა იყოს მტკივნეული, ისე არ შეიძლება. ახლა თუ კაც რაღაც ეშლება რა, ყოველგვარ ნიშნელობა შეიძლება ჩვენ ახლა ისე გადავიტანეთ, მაგრამ თელი ჩვენი ცხოვრება საბჭოთა პერიოდში რაც იყო, თელი საბჭოთა კავშირი ქურდობთ. აქ მარტო ქურდობა და აი ცოდვაზე მაქვს. ცოდვაზე, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დიდ ცოდვაზე. რა თქმა უნდა, დიდ პატარაც არა, აკლემი და ეს ქურდი და ნემსის ქურდი, ქურდია, მაინც არ შეიძლება. რა არის იქ შენ რაღაც ადამიანი, როდესაც ამ ქვეყანაზე მოდიხარ, რაღაც შენ კრედოს აშენებ. მე ასეთი მინდა ვიყო, მე ესეთი მინდა ვიყო, ეს სპეციალობა, ის სპეციალობა, მაგრამ არის რაღაცები კომპრომისი არ უნდა წახვიდე ეშვაკთან. ახლა არავინ არ მიყურებს, გაიხედა, გამოიხედა, აიღო, ჩავიდო ჯიბეში. როგორ არ გიყურებს ანგელოზი ხო გიხედავს კაცო? ღმერთი ხო გიხედავს? როგორც რო კაცს ტკენ და იმის საქმეს აფუჭებ. ეს ხო უკიდე უარესია მოპაროს. ხოდა არ უნდა გააკეთო, ეს ყველა უნდა ვიცოდეთ, გავითო, ამიტომ არის განათლება, წოდნა, სწავლა. ჩვენ სკოლაში რა არიცით? აი გადაუხვით, სწავლა გახდა რაღაც ესე გასართობი პროგრამასავით. სწავლობთ. მაგრამ რას სწავლობთ? თუ კი ის არ გამოიყენე, რად გინდა? თუ კი მარტო მასწავლებელს ჩააბარე და წამოხვედი და აღარაფერი დარჩა, რა ეს არ გვინდა, ის არ გვინდა, ყველაფერი გვინდა, უნდა ვისწავლოთ. სერიოზული ცოდნა გვინდა, სულიერი ცოდნა გვინდა, კულტურული ზნეობრივი
ადა იცით რა მოხდა ჩვენს გავიარეთ თავის დროზე სამართალი და რექტორმა რა თქვა იცი პირველი რაც ჩვენ გვითხრა ადამიანი დანაშაულს ჩადის მაშინო ეს ფსიქოლოგიური მეცნიერების გამოკვლევა რომ მან არ იცის რა არის ცოდვა და დანაშაული გონია რომ ის შეიძლება მაგრამ როდესაც შენ აუხსნი იმას უკვე აღარ ჩაიდენს თქვენ გახსოვთ სკოლებში ვასწავლიდით საღვთოს ჯულს ერთ-ერთი ამ საგნის პროგრამის შემდგენი და ამ ჯგუფში გახდით მე და მე ვასწავლიდი მე ბავშვებს მაინტერესებდა როგორ აითვისებდნენ ამას ორი წლის განმავლობაში ორ სკოლაში ვასწავლიდი ყველა კლასში ყველაზე კაი მეთოდი რა აღმოჩნდა იცით ეს კი არ დადგედა ელაპარაკო განა კომუნისტები თუ რამე ელაპარაკობდნენ მაგრამ ვერა ხორციელებდნენ და თუ ჩვენს აღარ ვილაპარაკებთ არ განახორციელებთ რა არის ყველაზე მარტივი გაკვეთილი რა გამოვიდა მე როგორც გამოცდილება მაჩვენა აი ბავშვებს ვავალებდი ამას აბა ბავშვებო სახში ჩამოწერეთ ადამიანის კარგი თვისებები უთხარი მშობლებს მოგეხმარონ ზამიკოებს დაიკოებს და მერე ყველას მოქონდა და აბა შენამდე ინდა წერე 20 შენ 30 მოდი ახლა განვიხილოთ თითოეული მათგანი რა რა არის სიყვარული მეგობრობა შრომა ესე ისე და სათითაო და თელი გაკვეთილები მიდიოდა მასე ეს რომ მოვჭი დადებითი თვისებები მერე აბა მოდით ახლა ადამიანის ცუდი თვისებები ჩამოვწეროთ ტყუილი ჩხუბი მოპარვა გატეხვა ჯიბრზე მასაც ამახსოვრდი. მე ამასაც ვიხილავდით. როგორ საინტერესო იყო იცით ეს გაკვეთილები? ეს მარტო ბავშვებს კი არა, დიდებს ჭირდებათ მე მგონი. უკვე. უკვე დიდებს ჭირდებათ. ეხლა ადრე რა იყო იცით რომ მე ახლა საბჭოთა პერიოდს კი არ ვაქებდა იმაშები. მაშინ იყო ესე წითელი ხაზები რომ იმის იქით გადასვლა არ შეიძლებოდა, ეს ყველასთვის იყო. ამ წითელ ხაზს არ უნდა გადასულიყავ იქით. ეს ყველასთვის იყო მეცნიერისთვის, ახალგაზრდისთვის, ქალისთვის, კაცისთვის, მთავრობისთვის თუ რაღაც ხაზები იყო. ეხლა რა მოხდა იცი? ეს წითელი ხაზები საერთოდ ამოიღო, ყველასთვის ყველაფერი შეიძლება. როცა გინდა, რაც გინდა, არავინ არაფერს არ როგორც გინდა. ხო, როგორც გინდა, აი ეს არის უბედურება. გაცხოვებისკენ წავიდა. ხო. კაცი ბაძავდა პირდუხსა უგუნურსა და მიემსგავსა მას. არ გინდა ხალხო ის კაცობრიობამ გამოცდილება მოაგროვა. ძალიან დიდი გამოცდილება მოაგროვა ზნეობისას, იკეთისას, იყვარულისა, შრომისა, მეცნიერებისა და ხო, მოაგროვა და მოდი ის გამოვიდა, რაცა გვაქვს ჩვენ იმდენი გვაქვს, რომ ყველა ერთს ეყოფა კაცო, ყველა ჩვენი ისტორიული გამოცდილება, ყველა საკითხში, მეცნიერებაში ყველაფერს თავი დაანებოდა ამ პატარა რესპუბლიკაში, ამ პატარა ქალაქში. საბჭოთა პერიოდში იყო ორი დიდი ინსტიტუტი მათემატიკისა. ორი ინსტიტუტი. ერთი ხელმძღვანელობდა ნიკო მუსხელიშვილი, მეორე ილია ვეკოა. ასეთი რამე ბევრი დიდ ქვეყნებში არ იყო კაც. და მარტო ეს კი არის, რამდენი რაღაცები იყო და ისინი თquila კი არის ყო რაღაცებს აკეთებდნენ. და ბევრს აკეთებდნენ და ასე ხელაღებით ყველაფერი რაღაცა გავადემოკრატიო და გავათანაბროთ არ შეიძლება რა არ ხდება საქართველოს არა არ არც ისტორია ჩვენ ისტორიას არ მოხდება თამამ ბოლოს აი ყველა რო გარდავიცვლებ შეიძლება მე ვიღაცა არ იყოს მართმადებელი ვიღაცა რაღაცა მაგრამ ბოლოს ყველა რო გარდავიცვლებთ ხო ყველა მართმადებლები ვიქნებით ხო წარმოიდგინე ყველას მოგეკითხება ისე როგორც მართმადიდებს ხო ყველას მოგეკითხება ხო და გატყუებს ვიღაცა შეცნობაში შეყავ ხარ და გეუბნება რომ აი შენ შვილო ამ ცოდასო ჩადი ხარ რომ გეუბნება რომ არა კარგი ხარ მიღებული არ ხარ მიღებული შენ ქურდი ხარ და როცა ხარ ქურდი პირიქით ის შენი მტერი არის რომ ამას გიმართლებს ამ საკითხს ქურდობაზე არ არის აქ სიტყვაზე მოფავ ნებისმიერ ძიმე ცოდვაზე ხო ისეთი ქურდობა გადა ყველს რომობდა როიძახი ეს ვაშლიაო და ამ დროს ალუბალია რა მამო თან რა არის ყველა ის ცუდი რა არის სახში რომ მივლენ
ეგეთ არავინ არ ამართლებს, ეგეთი არავინას არ უნდა რო იყოს. აი თუ ეუნები რო სიტყვაზე, აი შე რო ამას აშავებ, კარგია. შე სახში შენ თვითონ არ გინდა რო ეგეთი იყოს სიტყვაზე, ან შენი შვილი იყოს ან ეგეთი. მოდი რა, და გამომწვაო და სხვანაირად ვქოთ. დიახ. ყოველას უნდა სხვა ქალთან სიარული, მაგრამ თავის ოჯახის წევრთან არავის არ უნდა. არავის არ უნდა, ნუ გია. ყოველას უნდა რომ ბოზებში იყოს, ბოდიში ამ სიტყვაზე, მაგრამ თავის ოჯახის წევრის გამოზება არავის არ უნდა. ხო ეგრეა? და სწორედ იმას ემართება, ვინც სხვასთან დადის ეგრე. თავისი მოუაროს ყველა. აი ღმერთი საოცარი ის არის რა. დააკვირდით. ის ვინც დადის აქეთი კიდე მაგარი ბიჭია და მაგარი ქალია, მე რა თავის ოჯახშიც მოიკითხოს ხოლმე ის რაღაცეები. აი მო ეხა ძალიან დიდი ჩტაბადაა. არა. ხშირად ხდება ხოლმე. ხანუ ხშირად ხდება ხოლმე, იმიტომ რაღაცა აი როგორ რეალობაა. სხვათაშორის მამო, რატო ხდება რომ და აი რაღაცანაირად აი ცუდის სხვას როცა უკეთებ ცუდს, იგივე ღმე აი რაღაცა შენზე იშვება, მსგავსი რომ აქედან ისწავლო ის რომ თუ შენ რას აშავებ რა. აი ეს არის მით მამო ადამიანებს და ძალიან აი ცუდი ამხრივ და მე თან ეს ადამიანებმა ამ ადამიანებს შეიძლება რაღაცა დაგიწყონ ჭუის სწავლება რა. ამ შემთხვევაში მამა აი თუ შეიძლება რომ ახალ მოდიში რა ეს დაგეჭრებით მამა. აი მე ახალგაზრდებსა როცა მაქვს ხომ ეს აუბარი და ვასწავლი და რაღაც ვეუბნები ხომ შვილო, ის რაც შენ სხვისი არ მოგწონს შენ არ გააკეთო. ხო. აი რაც არ მოგწონს სხვისი ის არა აქვს მნიშვნელობა რა არის. ხო. სემინარი სტუდენტებთან ახლა შენი ტვირთია მამა. რა თქმა, არა, რატო იტვირთე კაცო? რა რა არის იცი, შენ ხო ამით მძიმდები, მე საღამოს მიდიხარ სახლში და ვერ იძინებ. ხო, მაგრამ აი ირგული მყოფები ისე გიწყობენ, რომ შენ გაძინებენ და გეუნებიან. არა, კარგად, ეს ყველაფერი, აი დღეს ეგეთი დრო მოვიდა მამა. ეხა წარმოიდგინე ხო? ღმერთთან რა თმინდა შუაში კაცი ჩავიყენო კაცო? ღმერთი მეუბნე ასე მოიქეციო და ეხლა ღმერთი ბოდიში და უხალისები ჭკვიანია. არა, ატყუები. ატყუები. ხო, ბოროტისგან აი ეგარი მამო, როგორ მიხვდე მამო? იმიტომ აი ეს აი ჩემი ტვირთია მაგალითად, მე რო რაღაცა სიტყვაზე ვარ, რაღაცა სიტყვაზე რაღაცას ვაშავებ, ხო? ამ შემთხვევაში ვიღაცა რომ მილამაზებს, ამ ტვირთს ხო მე ამარიდებს, ხო ვითომ თავის ჭკუაში, მაგრამ ის ღმერთისაგან დაშვებულია რომ ამან მე უნდა მაცხონოს. მე სიტყვაზე იქ რომ ვიღაცა მიღალატა, რაღაცა მოხდა ჩემ თავს, ხო და ვიღაცა რომ მილამაზებს, არა ეს ესე არ არის. გიორგი, ეს არის სწორი. ერთი ნიუანსი არის აუცილებლად გასათვალისწინებელი. აი მე ხშირად ვამობხომი ამას და აქ გადაცემებშიც მითქომს და კიდე გავიმეორე. რატო გამოარჩია იუდა ღმერთმა? რა, ხო იცოდა რომ უღალატებთ? რატო? და საინტერესო თქვენი დასკვნა. ვიკამათოთ მე. ხო ის ჩეხოს უკამათოთ ხო მაგალითად. არა, რატო იმიტომ გამოარჩია რომ განაარიცოდა რომ უღალატებდა, მაგრამ შანსი მითა იქნებ შემამაცხონებულო და ფიქრდი ამ ხელა მადლიში ხარ. იქნებ არ გადადგეს ისულელი. ხშირად არის, ესე იგი თვით ქრისტემ ჩააბარა გამოცდები. თვით რა დააშავა იობმა რომ 7 წელიწადი ესე იყო. გამოცადა ღმერთ, აბა რამდენად გაუძლებდა და ხანდახან ჩვენს გვცდის ღმერთი რომ მე კარგი რაღაცა მოგცეს და ამ კარგს მე გაძლება უნდა რომ ბოდიში და შნო კონდეს დატევა უნდა ვერი დაგლუხოს ღმერთ. ხო და ამიტომ ეს გამოცდა უნდა ჩააბარო და თუ ამას ვერ შეძლებ მაშინ რა თუ ის არ გინდა არაფერი არ გინდა გააკეთო და პირდაპირ მიიღო რა რა გამოვახლეს. არ არსებობს ეგეთი რამ. ის რაღაცა უნდა გავი ღმერთმა ჩვენ საოცარი ცოდნა მოგცა ზეციური, მაგრამ ადამიანებს არ გუჯერავს და ჩვენ რაღაც ექსპერიმენტებს ვატარებთ, მეცნიერებას ვატარებთ და ნელ-ნელ აღმოვაჩენთ ხომ ამ რამეებს. თეთა რა კარგია და თეთა ასე და ესე ყველაფერი საოცარი. მე ხელ ბიბლია შევისწავლე როგორც ფიზიკოსმა. საოცარი ისეთი რამეები წერია ფიზიკა ბაიბურში არ არის იმას. ფიზიკამ დღეს იცის 4 ურთიერთობა: ბირთვული, გრავიტაციული, ქიმიური და მსუბუქი. ბიბლიაში 9 წერია. 5 კიდე არ ვიცით. უკეთესად წერია 4 განზომილებიანი სივრცე დრო ეკლესიაში, ვიდრე ფიზიკაში. და კიდე აუარებელი რაღაცებია და ეს ყველაფერი მოგცა და მოდი რა, ნუ გადავყრეთ, ნუ გავთელავთ, ნუ ვიქნებით უპატივცემოდ იმ ცოდნისა და მადლისა. რაც ღმერთმა მოგცა და გვაჩუქა.
ხისე მამა მთელი ცხოვრება ხო საკუთარი თავის შეცნობა და აი რომ მიგყავს გზა იმისკენ რომ თავი არ შეიცნო ხო რაცოდო ხარ და თან კიდე აი ირგვლი რომ მყოფებიან რაღაცა რომ აი ხელს გიწვა აი რა უნდა გააკეთო მამა აი რაღაცა ხო არის რომ რაღაცა ლოცვა რაღაცა რომ რითი შეიცნო თავი შენი იმიტომ ხშირად ხდება რომ აი დამნაშავე ბევრს მამა ვიცი ასა ამბობს რომ ტარს მიკრავდენო და მაგიტომარიო რომ ვერ მივხვდიო რომ ვაშავებდი ქმელი არ ყავს დამნაშავეს მიხდები. ქართულიყაცხალიმობა რა არის? ამ აფერის ქმელი არ ყავს. აი ხა იმაგერი ძალიან დიდი ბოდიშთა. აი არჩევნებს და იმას გადახედით ელემენტარულად. ერთმანეთზე ის ადამიანები ვინც წინამთავრობის დროს ღეროდნენ, ეხა ამათ უმღერიან, მე სხვა მოვა იმას უმღერა. შერატო უნდა გინდოდეს ხო ხდები რომ ესეთი ადამიანი გვერდში დაიყენო, ხო? იგივე ადამიანები სხვა კონცერტებზე ამოვაგდებ ნებისმიერი წლის არჩევნების კონცერტებს. იგივე ადამიანი სხვას უმღეროდა. და თან აი წარმოიგინდა ეს თვითონ ეხა ეგეთი შტერები არიან რომ ვერ ხვდებია რომ ეს ადამიანები ეხა მლიქნელები არიან და ფარისევლები და თავის მდგომარეობის გამო უმღერიან ამათ. რატო აწყობს მამაო ადამიანს? ხო სიამოვნებს, აი რატო იტყუებს? თავს იტყუებს, მაგრამ რა არის იცი საბოლოო ჯამში ჩვენ ყველა დავიჯებით ამისთვის მე ერთად. გეუბნება ფსალმუნების ახარებაში რომ როცა ეგრე გადა, როდესაც აი ერთგან წერია, ახლა რომ ვერ გავიხსენებ რომელი ფსალმუნი სადღაც 42-ით რომ ა მოკლედ ფილში რომ ესე იგი თუ ბრძენს არ დააფასებო ბრძენსაო машина სულელები და პატრონებიან და მე სულელებს ამტრები წაწყმი და მე და ყველაფერი დარჩება მტრებს. ძალიან მარტივი ის არის ფორმულირება, მაგრამ ძალიან ბრძნული ეს იგი, როდესაც შენს мама papas царსულს არ დააფასებ და რაღაც სისულელებში გადავარდები. დაინგრევა ქვეყანა და მოვატან წერი წაიღებს ყველაფერს. წერი წაიღებს ყველაფერს. ახლა რა უნდა გითხრას კაცო რომ ვკითხულობთ რაღაცას ხო ცოტა დასკვნა უნდა გავაკეთოთ მე აი რატო რო წერი ეს რატო წერი ის ხო ვიღაცამ შეარდა ის ხო სულიწმინდამ დაწერა და მიმშმადლით არის ხა ცოტა ძნელია ყველასთვის გასაგები იყოს სულიწმინდა მაგრამ ხო შეიძლება რაღაცა დაუჯეროთ ხა მე არ მინახია პარიზი თქო არ მინახია რახან არ მინახია აღარ არსებობს მაგრამ შე რო ნახეთო ვიღაცამ რო ნახა რომ მითხრა ვარსებობს ვიღაცას ხომ დაუჯერო და ის ვიღაცა ხო შეიძლება იყოს შიომღვიმელი დავით გარეჯელი შოთა რუსთაველი დავით გურამიშვილი და ხებს თავი დავანებოთ ახლა აღარ ვლაპარაკობ შექსპირზე და გოეთეზე და შილერზე და იმებზე კაცო ისინი ხო ამას გასწავლიან გვეუბნებიან და ეს კულტურა ავიღო და გადავაგდო და აღარაფერი აღარ გვინდა და მარტო ჩვენა ვართო არ გამოვა რა რა რიცი სხვისი აღიარება უჭირს ადამიანს არა კი ბატონო მაგრამ რა არის აი თუ დააკვირდებით ხო აი როგორც ქვი წყალი წავლენ და წამოვლენ ქვიშაში აი ეს ხალხი ისე ირეცხება და მიაკ ნაგავს და მიაკ მიყავს ეშმაკს თავისა სამფლობელოში ქვაფში რა ამის მონაწილე თან შენ ხო ხარ შენ ხო წახალ შენ ხო შეგეძლო რომ ლამაზად გეთქვა ყველაფერი რომ შვილო შენ ამ დღეში ხარ და ღმერთს ნუ აწყენინებ ამ შემთხვევაში ან ეს შენი ტვირთია ხო სიტყვაზე თქვენ გინახიათ ვინმე მოერია ღმერთსა ვინმე ა გამორიცხული გამორიცხული მოვიდა გასწავლის გეხმარება ხელს გიმართავს და აიც იმის წინააღმდეგ მინდი ხა როგორც მშობელი აჭმევს ასმევს ასწავლის ყველაფერს აკეთებს და მიდიან და ეჩხუბებიან მე და ხანდახან შეერთოვებიან შობელსა და მიაგდებიან ხოლმე ამის მაგალითების ბევრი შეიძლება მოვიყვანოთ. ხო, იმიტომ რომ მამო ჩვენ ბებად ბოდიში რა ხო არა პირიქით, პირიქით უნდა თქვა მამო. ერთ-ერთი ჩემი მეგობარი პროფესორი მიიწვიეს ერთ-ერთ ქვეყანაში ლექციების დასაკითხად. და ხო, ის მიმიწვია კათედრის გამგეთანო, ხო, ურთიერთობა რომ დავამყარეთო, მოვიკითხე ხა ქართული სული მაინც მუშაობს ყველგან სადაც არ უნდა იყოს და თქვენი მშობლები როგორ არიან? არ გამცავ პასუხი. ხორ ჩავაჯინდებოდი. გავიდა კიდე რამდენიმე დღე და მე კიდე ვკითხე რა. მეორეთ და კიდე არ გამცავ და მესამეთაც ვკითხეო კიდე. მიხვდა რომ ეს კითხვა ჩემში დგას და არ იმასის და რა მითხრა ვიცი? ბოლო 10 წელიწადი არ ვიცი სად არიანო.
ცოცხლები არიან, გარდაცვლილები, საცხოვრობენ რომელ ქალაქშიო. ხო და რა არის ის, ჩვენ გვინდა იმ ყოფაში გადავიდეთ? ვერ გავიგე. იმას იმ ცივილიზაციას, იმ ევროპასაც, ამერიკასაც, იაპონიასაც, ყველას აქვს თავისი რაღაცები, მაგრამ ის კარგი რაც აქვს, მოდი ნუ გადავყრით ამას რა. მის мама პაპის საფლავის მიტოვება და გადაგდება და შეურაცხყოფა, ეს ამას ღმერთი არ გვაპატიებს ჩვენ ერაყის. აკეთკენ. რანაირი პროფესორიც არ უნდა იყოს და აკადემიკოსიც და რა ნობელის პრემია თუ მოდესტო პანეტის თუ ვისიც გინდა იყო. შვილი და მშობლის ურთიერთობას როგორ შეცვლი კაცო? და როგორ რა პასუხი უნდა გასცე შემშობელს? ხო ცდილობენ, ხო შეცვალეს ბევრში. არა, ცდილობა არის. არა, ეშმაკი მეტი რა საქმეა ეშმაკს კაცო. ის ეცდება რომ მოგატყოს საქართველოს, შეურაცხყოს და 1000 რამეები გაგიკეთოს, მაგრამ შენ ხო უნდა და შენი ზომიერება ხო უნდა ამას რა ახლა რო თქვა სახარებაში წერი ესე და სალუნებში და ეკლესიამას ამას ხო мама papa გასავლის ოჯახში და ეგრე იყო და ახლა აიღებ და ყველაფერი გადაყარე და მარტო საკუთარი ცხოველური ინსტინქტებზე ააწყო შენი ცხოვრება, მე მგონი უკვე არაფრით არ შეიძლება ამის არაფერი რა როგორ დიახ და мама თუ შეიძლება აი ძალიან ბევრ ადამიანს ყავს ალბათ ისეთი ადამიანი რომელიც უბრალოდ ვერ დაანახებს თვითონ რა არის როგორ უნდა დაინახოს мама ადამიანმა თავის სისუსტე იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ყველა დამნაშავეს ყავს ტაშის დამკვრელი ყველა დამნაშავეს უკან დგას წამხალისებელი мамаო აი ამ თუნდაც პროპაგანდებით ტელევიზიიდან იმიდან სიტყვაზე აი ელემენტარული ვიღაცა რომ ეკლესიას იოლათ უყურებს ხო ან სასულიერობის რაღაც აი ზუსტად ვიცი რომ აი დაბალი დონის მისი ცოდნის და გამო იმოქმედა რაღაცა პროპაგანდამ რომ სადღაც ვიღაცა ნახა ან ვიღაცა მოუყვა რაღაც სისულელი ან ტელევიზიაში რაღაც რეპორტაჟი აი თუ შეიძლება ამა როგორ არ უნდა იმოქმედოს როგორ ვიყოთ ამ ყველაფერზე მაღლა мамаო როგორ დავ შენ გახარებას კაცობრიობის ისტორიას თუ გადახედე ეს ყველაზე კარგად ჩანს აი ისე ჩანს აი რენდგენი არ ჭირდება ამას და დიდი ფილოსოფია ყველა მთავრობას ყავს თავის პათხალი ყველა მთავრობას ყველა ინსტიტუტის რექტორად ყავს თავის პათხალი მიიღო ყველა ქარხნის დირექტორად ყავს თავის პათხალი ყველგან არიან ეს ყველგან არიან მაგრამ შენ ხო უნდა მიხვდებ კაცო იმ კაცს რა უნდა შენგან აქ ეს აქ ეს მურია და შეაჭამეს გულებსაო. აი ეგ არის მეტი არაფერი. ხო უნდა მიხვდე კაცო. შენ შეიძლება გაქებს, კარგი ხარ, ყველაფერი და ახლა იმაზე ვაცა წარმო აუ რა მაგარი ვარ და ასეთი უჩემო თუ ქვეყნიერება დაიქცევა. ანდაზა ის არის, ფილოსოფიაში არის ესეთი პრობლემის. რო ყველა მოხუც მიაჩნია რომ ასაკოა იმას რომ აი ახლა ისე რომ თვითონ გარდაიცვლება, კაცობრიობა დაიქცევა და დამთავრდება. ხო, ეგეთი ისაა აქ, აი, მეცნიერებს და პოლიტიკოსებს და იმას განსაკუთრებით ავტორიტეტები აი ხლა ხო, აი ესე იგი იმად გარეშე უკვე აღარაფერი არის და ახალგაზრდას რა აქვს პირიქით. ეხლა დაიბადა ამ ქვეყანაზე მოვიდა და ეხლა იწება კაცობრიობა და ეხლა უნდა შექმნას და აშენოს და ის რა ეს არის სუბიექტური ასრი. ახალგაზრდა უნდა გამოიყენოს შესაძლებლობები რო წინა აქვს ეს ყველაფერი და აქ არის შემოდის რა, იცით, ჩვენ გვასწავლიდნენ ილია ჭავჭავაძეში მამათა და შვილთა ბრძოლა. ხო, თაობათა შვილთა. ხო. ეს როდესაც წორე წარიმართება არ არის. როდესაც აქ არის რა, мама არის ოჯახის უფროსი თუ რაღაცის წარმოება თუ ვიღაცა და მას მიაჩნია რომ სულის უნდა იყოს. ხო, ვერელეო. ვერელეო, ხო? ახალს ვერ. ხო, და შვილი მოდის. ახლა ამას უნდა იმის ადგილი დაიკავოს. ახლა ორი ერთი სკამზე ვერ დაждდება, ხო? ახლა ნორმალური როგორ არის, იცი? ის უფროსმა უნდა ასწავლოს. ნელ-ნელა შვილს თანამშრომელს თუ მოადგილეს თუ ვისაც გინდა მეცნიერებს ეს მისი ადგილი ნელ-ნელა დაიკავოს. და ეს ნელ-ნელა უთმობს ამ რამებს და ეს ქრისტიანული სწავლება, ეს არის უმაღლესი ურთიერთობა ადამიანებში, რომ შენ შემოდიხარ, ნელა-ნელა იკავებ, კი არ აგდებ იმასა და რევოლუცია და
გაგდება რა მე იმის ჩოდნას იყენებ იმის მადლს იყენებ მის იმას იყენებ და ნელა-ნელა გითმობს ის ადგილს და მე რა შენც ესე უნდა გააკეთე აი ეს არის ნამდვილი აი როდესაც ბრძოლა არის იქ უკვე იმას ნიშნავს რომ ეშმაკმა აი ძაღლებს რო ჩაუგდებენს ძვალსა და დაეტეკებიან ერთ მომენტში აი ესე ვარ მე რა რატო არ უნდა იყოს ისე მომო რაცოდო ადამიანი რომ რამდენი ხაფანგი აქვს ეგეშმაკს მომზადებული რამდენი ადამიანი დახუპა რამდენი საუკუნის მანძილზე და ამ გავეშებული იმასთან თან როგორ გამოცდილ თან გიწევს წარმოიდგინეთ მამო თან ესე დაცლილს მამო მაშინ ხა წინათ რომ ეშმაკი ებძოდა ადამიანს ისინი მადლით სავსე იყვნენ მამო და იტევდნენ ამას და ეხლა მამო დღეს არის ძალიან სუსტი ადამიანი იმისათვის რომ აი ამ ბრძოლებს გაუძლო გიორგი და ძალიან მარტივია დიახ ადრე ადამიანის მოქმედების არეალი იყო მცირე. სახში რა ქონდა ქონება? რა? მაგიდა, საწოლი, სუნდუკი, შრომის იარაღები. ხო, სიტყვა. ეხლა იმდენი რამე აქვს სახში კაცს? ამ რამეებზია ჩხუბი. ხო, ბევრი შეთავაზება და ამ შეთავაზებას მოყვება ბევრი ბძოლა, კი. ხო, არა ესაც ახლა თავი გაიწევა და ტელევიზორის არხის გადართვა, არა ეს მე მინდა, არა იქ მინდა. ხო. ხო, აი ამაზე არის აგებული. რა, ესე იგი და თუ დაუკვირდებით რა მოხდა, აი საბჭოთა პერიოდში სისხლის სამართლის კოდექსში იყო 260 მუხლი იყო დაახლოებით, მე თვარ ვწდები. მერე გახდა 300 გადააჭარბა. ეხლა 700 ავიდა. იმიტომ რომ შემოყვა ხალახალი ხო მოიგონა საბრძოლელი ისინი და ამას გვიყრი საკენკივით. აუ რა. გვიყრი და ჩვენა ვეტაკე აი ეს ჩემია, არა ეს ჩემია და რა, ამა ქონებას ვაგროვებ და ადრე ამასა რაც იყო იმასაც გაურბოდენ. ერთ-ერთი მამაო გარდაიცვალა მე-20 საუკუნის ბოლოს. ამერიკაში. წმინდანი გახშერაცხს და როუზი ხო მე მგონი? მე არ მინდა სახელი დავასახელო, აღარ მახსოვს, აღარ ვარ შემეშალოს ამიტომ, არა აქვს მნიშვნელობა, მნიშვნელობა აქვს და მონასტერში და სხვა მამებმა როგორ მოვიდნენ და იქნებ რაღაცა მისი სახელი, ნივთები წავიღოთო რომ მის სახელზეო და მადლი მივიღოთო და ვერაფერი ვერ იყოს. არაფერი არ გააჩნია. ვერაფერი ვერ იყო, სანამ ცოცხალი იყო დაარიგეს ყველაფერი. ისე გაანაწილა, ისე იმას ვერც ვერავინერ გაიგო. ვერაფერი აი ჭიქა რო იყო, ჭიქა ისა ისიც კი ვერ იყოს. სამახსოვრო დარჩენო. ხო. რატო? რა იმას ის ვერ იშოვიდა და ვერ დააგროვებ და მიხვდა და დაინახა რომ ამა აგი რა ფარაონები ეგვიპტეში ამ ხელაში აუარებელი მე რა შოცხლები დარჩენ? ხო, დარჩენ. ეგეთი ხო, ეგეთი იყო ხათაშაი მამა იოსებ ბურჯანაძე აქვს სურათი, მაგრამ ძალიან ბევრი სასულიერო პირი ყველა ყავს ისეთები. აი ეს განსაკუთრებით მამა არ დატო, არაფერი არ დარჩა. წარმოს შესამოსილიც არ ქონდა იმდენ რომ ვიღაც ხოლმე ყველა სამახსოვროდ უნდა და მეთმა აცხონს ეგეთი ხალხზე დგას მამა საქართველოს ეკლესია და ეს ყველაფერი არა კაცობრიობა დგას ეკლესია ამას კაცობრიობაც დიახ ეკლესია არის ჩირაღდანი რომელიც ამას გზას უნათებს და რა თქმა უნდა ეკლესია გვანახებს ამას ხო გამოიყენებ ამას შენ იქნები კარგად და ბედნიერად და ყველა პრობლემას დაძლევ არის რა წერია იცი დიდი ჯულის კანონში რო იწება თუ ამ წესებს და კანონებს დაიცავ არ გექნება შფოთი და არეულობა ქვეყანაში. თუ არ დაიცავ, არ გამოგელება შფოთი და არეულობა ქვეყანაში. დამთავრდა. სულ ძალიან ყველაფერი არის ნათელი, მარტივი, აზრიანი, მას აღარ უნდა რა უნდა გამოიკულიო ხოლმე ამაში. გააკეთებ გამო, არ გააკეთებ იქნები ხა. თუ არ შეჭემ შენ იქნები მშიერი. აბა, აი ერთი წუთი დარჩა ბოლო და რას გვეთქვით კიდე ძალიან საინტერესო საუბრისას დიდი მადლობა ჩვენ მსმენელებს, დიდი მადლობა ბატონო გიორგი თქვენ. არის რა არის ისიც ძალიან ბევრი საკითხებია, რომელიც გაშუქებაც გჭირდება, რომელიც საუბარი გჭირდება და აუცილებლად რეალობას უნდა შევხედოთ თვალებში. ნუ მოვიწყვეთ, ნუ საკუთართავს და ნუ სახლობლებს მოატყუეთ და ყველაფერი კარგად იქნება, ღმერთი ჩვენთან იქნება. ძალიან დიდი მადლობა მამაო და აი ყველაზე მაგარი ის არის, რომ აი თანადგომა უნდა ვისწავლოთ ისეთი, რომ ადამიანმა იგზნოს ჩვენი თანადგომა,
ისე რომ სადაც დამნაშავია მიხვდეს რომ იქ დამნაშავია. აი ხშირი შემთხვევაა ხოლმე რაღაცა მეგობარს დაიცავ რაღაცა, მაგრამ ისე იცავ მამა ის რომ ტყუანია საქმეში ვერ ხვდება. მე რე სხვაგან კიდე აშავებს. ანუ შენ წამხალისებელი ხდები მისი რა და ეს არ შეიძლება ეს ეხება ყველა დროს. Ну ბოლო დროს ხო ეხება და ეხება და საერთოდ აი ყველა ეს პოლიტიკოსებს ეხება, ყველას ეხება, ანუ იმიტომ რომ რაღაცნაირად შენი მეგობარი ან შენი მდგომარეობა რაღაც ლამაზად გაქვს მოწყობილი. მოდი ერთ სიტყვით. ეხლა როგორც თქვენ, როგორც მე გოდიში ვიხდი, ჩვენ ყველას გვყავს ჩვენი შვილები, ხო? სოფლიოში ყველაზე ძალიან გვყავს, მაგრამ ეგ ხوارნიშნავს ყველა ჯობია. ხო, არის და რატომ ან რატომ უნდა მოატყო მამო, გამოვა და მიხვდება რაც არის, ხო? სხვა ხალხში გაერევა და ვეღარ ხვდებიან მერე მამო. აი რო ატყუებ ადამიანს, აი შენ ყველაზე მაგარი ხარ, ხო? მაგარი სპორტსმენი ხარ, სიტყვა რომ გამოვა და სხვა მაგაზე მაგრა თამაშობს, ვერ ხვდებიან მამო, რომ იმდენად აჯერებს და შენ ტერი გამოდიხარ, ხო? თითქოს კარგს უკეთებდი, მაგრამ ტერი გამოდიხარ მერე ამ. დიდი მადლობა მამო, ო мама პეტრე ძინძიბაძე, ადამიანი რომელიც ავიცი ძალიან ყველას უყვარს, ადრე იყო როცა დეკანოზი იყო мама ზაქარია ძინძიბაძე ლურჯ მონასტერში რომ სახუროდა და ეხლა არის აი ესეთი ბერი არის ადამიანი რომელიც გვახარებს ხოლმე დიდ მადლობას მოგახსენებთ мама ეს გადაცემა გავა კვირას განმეორებით საღამოს 7 ნახევარზე მე 8 ნახევრისათვის ხვალ დაგიბრუნდებით კიდევ პირდაპირ ეთერში კარგ მოძღვართან ერთად კიდევ რა თქმა უნდა კარგად ძანდებოდეთ დროებით მე გახდით გიორგი დარსელია ფონდი ერთობა ქართულად შეგიძლიათ მოიწონოთ იქ იდება ეს გადაცემა კარგად ძანდებოდეთ დროებით